Transporter Bikers Clubi. Компания Transporter's initiative with Cartwheel Moto Mokwarulabis Chartulovit, Ahali Clubi, Romelit Sakwari Sakmis Sport, Tsorobis Jan Sakta Seve, Usap Trots Esat Ksevas is a house missing at Clubi, Chamokali Babis Tritan, Vekek, maybe Cats Erilia, the Sakartoloshi, or it is so Dot, Sas, Hutimash Tabori Honisti, Batskai Marteba. This shows Legartes Clubis Sevri, Rapenefitabs Mirabenda, Interessabuleta Menebida Severa Gekmebiox, Transporter Bikers Clubs. Sujet in a hot Ahlobi Kabatikas Mirmum Zadabuli. Shendek uke stom reptan ertat dagebrundebit. საქართველოში მოტო მოყვარულების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. ჰობის და საყვარელი საქმის სპორტა ცხოვრების ჯანსაღ და უსაფრთხო წესად ქცევას კი კომპანია ტრანსპორტერი სერიოზულად მოეკიდა. Კომპანიის ინიციატივით ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბი შეიქმნა, რომლის მიზანიც მოტოსპორტის პოპულარიზაცია და მისი განვითარება და მოტო მოყვარულების გაერთიანება. ერთ-ერთი პირველი შეკრება რუსთავის საერთაშორისო ავტოდრომზე გაიმართა, სადაც კლუბის წევრებმა საჩვენებელი რბოლა გამართეს და საკუთარი გამოცდილება გააზიარეს. მნიშვნელოვანია, რომ ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბი თანამედროვე სტანდარტების და მიდგომების დანერგვას გეგმავს, რათა მოტო მოყვარულებისთვის გარემო უსაფრთხო და სამართლიანი გახადოს. განვითარების გეგმის ნაწილია საზოგადოების ცნობიერების ამაღლებაც მოტოსპორტის მნიშვნელობაზე. ვის შეუძლია კლუბს შეუერთდეს და რა სარგებელს მიიღებს ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის წევრი? Mis presidents Givi Khvedelidze spikit. Sa klubshi gaçevrianeba sheizleba nebismeri asatis adamians vis moto moqvarulia da orborbiani transporti gadaadrildeba. Chveni klubis tsevrebistvis dalermilia zaan bevri khonizdiebebi. Miqopebit Rustavis autodromze da chven klubs raachnia ramodenime botsi, sada sheizleba chveni klubis tsevrebs ukve daaqenon tavianti mototsikli da შეინახონ თავიანთი მოტო ეკიპირება. ტრანსპორტერი ძალიან გვერდში მიდგას და ანუ ძალიან დიდი მადლობა ტრანსპორტერის გარდა. ვესაუბრები ძალიან ბევრ დიდ კომპანიებს, რომლებმაც გამოთქვეს კიდე სურვილი, რომ ასე რომ ვთქვათ, მიიღონ მონაწილეობა. Და ჩვენი კლუბის წევრებისთვის ეს იქნება ძალიან, ანუ მასშტაბური და დიდი ბენეფიტები. მიუხედავად იმისა, რომ კლუბი სულ ახლახანს დაარსდა, წინ დიდი გეგმები და სამუშაოა, რომელიც ზედმიწევნით გაწერილია ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის ორგანიზებით 2024 წელს ხუთი მასშტაბური ღონისძიება გაიმართება, რომლის ფარგლებშიც ნებისმიერ მოტო მოყვარულსა თუ სპორტსმენს საშუალება ექნება საკუთარი შესაძლებლობები გამოავლინოს. პირველი შეჯიბრის თარიღი, რომელიც კალენდარზე უნდა მოვინიშნოთ, 2 ივნისია. 2 ივნისს იქნება გახსნა და ჩატარდება ტრადი. ტრადში მონაწილეობა შეუძლია მიიღოს ნებისმიერმა მსურველმა. იქნება ას მამაკაცების და ასევე გოგონების კლასი. მამაკაცების კლასში გამოვლენ 600 პლუსი, 1000 პლუსი, სამი კლასი იქნება. ასევე გოგონების კლასში იქნება 600 და 600 პლუსით. შეჯიბრი ჩატარდება საქართველოს მოტო ფედერაციის ედიდით და რა თქმა უნდა ყველანაირი ევროპული სტანდარტების დაცვით. და მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი საქმე, რომელსაც საფუძველი ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის დაფუძნებით ჩაეყარა კომუნიტის შექმნა, რომელიც ერთი იდეის გარშემო ორბობლიანი ტრანსპორტის მოყვარულებს გაერთიანებს, ახალისებს და ხელს შეუწყობს მათ განვითარებაში და პერსპექტივაში. Клубის ამბიციები ქვეყნის ფარგლებს ხდება. Сул мале საქართველოს საერთაშორისო ღონისძიებების მასპინძელიც და სტუმარიც იქნება. სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ უკვე თემაზე საუბარს. სტუდიაში სერგი შულღაროვი, კომპანია ტრანსპორტერის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი და ასევე ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის დამფუძნებელი და გიორგი ჩიქოვანი, საქართველოს ნაციონალური მოტოსპორტის ფედერაციის პრეზიდენტი შემოგვერთდნენ. მათთან ერთად გავაგრძელებთ ახლა თემაზე საუბარს. თუმცა ვიდრე თქვენ კითხვებს დაგისვამდეთ, პირველი კითხვა მე მექნება, ვიცი რომ ბექას ბევრი კითხვა აქვს. ბექა, შენი გამოცდილება გითხარი, გამოსცადე თავი? არა, თავი არ გამომიცდია, თუმცა მე ვიცი რომ რაღაც სამოყოლო შეჯიბრი დაიგეგმება უახლოეს პერიოდში და იქ გამოვცდი უკვე საკუთარ
მე როგორც მოტო მოყვარული ორბორბლიან ტრანსპორტზე, მე ძირითადად ავტომობილებზე ორიენტირდები ხოლმე 4 ბორბლიან ტრანსპორტზე და ორბორბლიან ჯერ არ გავმისწია, თუმცა ამის საშუალებაც მექნება ტრანსპორტერის დახმარებით იმედია. მადლობა სტუმრობისთვის. გამარჯობა. სერგის და გიორგის. პირველ რიგში მოდი სერგი დავიწყოთ ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის დაფუძნების იდეით, ინიციატივით, რომელიც კომპანიას ეკუთვნის. მე ვახსენე სიუჟეტის, რომ მოტომოყოლების რაოდენობა იზრდება. ეს იყო თუ არა მთავარი мотиваცია და ზოგადად აი ამ კლუბის შექმნა რას ემსახურება? გამარჯობათ, მოგესალმებით. კლუბის შექმნა ემსახურება, რა თქმა უნდა, მოტოციკლარულს, იმიტომ რომ ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის მთავარი პრინციპი, ესე ვთქვათ, ჩამოყალიბების არის ის, რომ ყოველდღიურად, როგორც აღნიშნეთ, მოტომოყვარულების რაოდენობა იზრდება. ჩვენ კომპანიამ, როგორც ესე ვთქვათ, ეს ბიზნესი 8 წლის წინ როდესაც დაიწყეთ, მაშინ თუ შევადარებთ დღევანდელ რეალობას, საერთოდ სხვადასხვა რეალობა გვაქვს, იმიტომ რომ ყოველწლიურად, ესე ვთქვათ, ძალიან დიდი რაოდენობით ახალი და ახალი, ესე ვთქვათ, მოტომოყვარულები გვემატება. ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის მთავარი მოცემულობა და პრინციპი ალბათ იქნება ის, რომ ჩვენ, ესე ვთქვათ, საქართველოს მოტოფედერაციასთან ერთად გავხადოთ ეს მიმართულება, ბაიკერებს, ანუ მოტო მიმართულება ავიყვანოთ სხვა სტანდარტზე. შესაბამისად, როგორც კი დავინახეთ და ხედ დავინახეთ ის, რომ ამის შესაძლებლობა გვაქვს და რაღაცა უნდა გაგვიკეთებინა, შესაბამისად შევქმენით ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბი, რომელშიც, ესე იგი, პრაქტიკულად წინაკვირას რაღაცა ფორმალური ნაწილის მოურჩით ამ კლუბის დაფუძნების და პრაქტიკულად აი ამ კვირიდან ვიწყებთ უკვე, ესე ვთქვათ, აქტიურად და წინასწარ ვიცით, რომ რამოდენიმე ასეული ბაიკერი, რომელიც გველოდება, ესე ვთქვათ, რომელიც გაერთიანდება, ასე ვთქვათ, ჩვენს კლუბში და ეს ასეული გახდება 1000ეული და ჯერავს, რომ ყოველწლიურად მოემატება ჩვენი კლუბის წევრების რაოდენობა. ნუ თავარი ის არის, რომ წელს ჩვენ მოტოფედერაციასთან ერთად და მათი ეგიდით დავგეგმეთ 5 მასშტაბური ღონისძიება რუსთავის ავტოტრეკზე, რომლის, ასე ვთქვათ, ესე ვთქვათ, სიუჟეტი აგერეხა გავიდა და ნახეთ. 2 ივნისს იგეგმება დრაგში ესეთი მასშტაბური პირველი ძალიან დიდი შეჯიბრი. ყველას მინდა ვთხოვო, რომ ესე ვთქვათ, მოვიდეს და ესე ვთქვათ, თავისი, არ ვიცი, ვინც მოტოზეც, ვინც ზის და ვინც მოტოზე არ ზის და უბრალოდ აინტერესებს ეს მიმართულება, ძალიან საინტერესო და მასშტაბური, ესე ვთქვათ, ივენთი გვექნება. ყურებაც ასე ამონოა, ადრენალინი იყურების დროსაც გამოიყოფა. კი, ძალიან მაგარი. შესაბამისად, მაყურებელსაც შეუძლია ესე ამონოს, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, მონაწილეობა მიიღოს ამაში, თუ არის მოტომოყვარული. მე ვახსენე უსაფრთხოება, გარემოს შექმნა, რაღაც სტანდარტების ჩამოყალიბება. გიორგი, რამდენად მნიშვნელოვანია აი ამ პროცესში, მოკლედ აი ამ ჰობის გადატანა ერთი სპორტში, თუნდაც ამ მოყვარულოში და უსაფრთხო და სამართლიანი გარემოს შექმნა. გამარჯობათ, მოგესალმებით ყველას. თვითონ ფედერაციის პირველი ამოცანა არის, რომ იმუშაოს მაქსიმალურად თითოეული დისციპლინის რეგლამენტებზე, რეგლამენტებთან დაკავშირებით დახვეწოს ყოველდღიურად, იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ დიდ პასუხისმგებლობასთან გვაქვს საქმე, საკმაოდ დიდ რისკთან გვაქვს საქმე. თვითონ მოტოსპორტი მოგეხსენებათ, ერთ-ერთი, ну, ყველაზე თუ არა, სამეულში მაინც არის რისკის ზომით, რო გავზომოთ. ჩვენი ფედერაციის კიდევ და ისევ გავიმეორებ, რომ არის ჩვენი ფედერაციის უმნიშვნელოვანესი საკითხი თითოეული ღონისძიებისთვის შევიმუშაოთ და რისკების დონე მაქსიმალურად დავწიოთ და მივიღოთ გამოცდილება საერთაშორისო ბაზარზე, რაც ხდება. სტანდარტები ჯამში. ამის გადაწყვეტა, ხო? ყოველ ღონისძიებაზე არის რაღაცა ახალი ჩანამატი ჩდება. იქ ლოკალური პრაქტიკიდან გამომდინარე, იქ საერთაშორისო პრაქტიკიდან გამომდინარე და ცოცხალი ორგანიზმივით განიცდის ეს რეგლამენტი დახვეწას. მაგრამ მივესალმებით ახალი კლუბის გაჩენას ქართულ ბაზარზე, რა ძალიან მნიშვნელოვანია კომპანიების ჩართულობა და ეს ინიციატივა ზოგადად ამ პროცესში, იმიტომ რომ ერთ-ერთი იდეა, რაც არის ამ კლუბის, არის ის, რომ საზოგადოებრივი ცნობიერებაც ამაღლდეს რა ნაწილში, რომ თქვა რაღაც ქუჩიდან რაღაც გადავიდეს მაგალითად ტრეკზე. კი ბატონო, ავტოდრომს. ავტოდრომს. თვითონ ძალიან მნიშვნელოვანი არის ფედერაციისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი კლუბი გაჩნდეს ქვეყნის მასშტაბით, რეგიონებში, ქალაქში,
და თითეული კლუბი არის თავისი იდეოლოგიის მატარებელი. შესაბამისად, ეს არის დიდი მექანიზმი იწყებს მუშაობას. ზოგიერთი კლუბი მუშაობს ტურიზმზე, ზოგიერთი კლუბი მუშაობს სპორტულ მიმართულებაზე, სპორტულს თავისი ჩაშლა აქვს, ეს არის ენდუროს მიმართულებით, ყავს ეგეთი კლუბი, ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბი დაიწყეს ავტოდრომთან დაკავშირებული დისციპლინებზე და თვითონაც იქნებიან ჩართულები ამ რეგლამენტების დახვეწაში. იქ სკოლის საკითხი დგება და შემდეგ უკვე მივადგებით მაგ საკითხს, რომ სპორტული სკოლა, აღარ საუბრობ კერძო სკოლაზე, ძალიან ვრცელი არის ჩვენი სპერიმენტო. ჩვენ მოვიცავთ სპორტსაც, ტურიზმსაც, ყოველდღიურ გადაადგილებასაც, რეკრეაციასაც, და აი ისევ ხალხს გაუსმენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია და გვექნება მაგაზე მერე ჩვენ ერთად ჩავატარეთ პრეზენტაციას, რომ რაც შეიძლება მეტი ჩართულობა იყოს ფედერაციაში და რეგისტრირებულ ხალხმა კლუბები და თავიანთი იდეოლოგია და მიზნების განხორციელების საშუალება ექნება, იმიტომ რომ სად ერთი რომ მოქმედებს და სათელი გუნდი მექანიზმი რომ მუშაობს, მით უმეტეს გვაქვს საერთაშორისო აღიარება, გვაქვს ყველა სახელმწიფო სტრუქტურიდან მხარდაჭერა და მიესალმებიან ჩვენს ნაბიჯებს და ნუ რაც მეტი ვიქნებით, უკეთესი იქნება. აი სერგი, შეიძლება თუ არა შეჯიბრები, რომელიც ღონისძიებები, რომელიც უკვე ჩანიშნულია, გახდეს საერთაშორისო. მე გულისხმობ იმას, რომ უცხოეთიდან ჩართულობა, თქვა, მოტომოყვარულების იყოს ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბში. ამას ითვალისწინებს თუ არა თქვენი გეგმა? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა როგორც კლუბი მოტოფედერაციასთან ერთად, როგორც აღნიშნეთ, საერთაშორისო სტანდარტებით ჩავდავიწყებთ ჯერ ქართულ, ესე ვთქვა, ჩვენ რეალობაში ამ შეჯიბრებების ჩატარებას. ჩვენი მიზანი არის, რომ აუცილებლად ჩავრთოთ ჩვენი მეზობელი ქვეყნები, რეგიონალური შემდეგი ნაბიჯი იქნება ალბათ ყველაზე მარტივად, რომ რეგიონალური ტურნირი ჩავატაროთ, იმიტომ რომ ჩვენ მეზობელ ქვეყნებშიც ანუ აქტიურად ვითარდება ეს მიმართულება და შესაბამისად საბოლოო მიზანი ჩვენი არის ის, რომ ჩვენ მოხვდეთ საერთაშორისო რუკაზე, ამას ალბათ კიდე უფრო უკეთესად ფედერაციის წარმომადგენელი ისაუბრებს და პრეზიდენტი, მაგრამ აი როგორც გიორგი მაღნიშნა, ჩვენ ერთობლივი ძალებით, ერთობლივი ესე ვთქვათ ძალისხმევით უნდა შევძლოთ ის, რომ მიმართულება, რომელიც მოდი ესე ვთქვათ არ არსებობდა მანამდე საერთოდ საქართველოში, აი ესე ნაბიჯ დაიწყეთ 8 წლის წინ განვითარება ტრანსპორტება როგორც კომპანიამ, იმიტომ როგორც მოგეხსენებათ ჩვენ 90-მდე საერთაშორისო ბრენდ წარმოვადგენ და მათ შორის რა თქმა უნდა მოტო მიმართულების ძალიან დიდი ბრენდები გვყავს და აი ამან მოგვიყვანა იქამდე, რომ დღეს ჩვენ უკვე ლაპარაკობთ ტურნირის საერთაშორისო ესე ვთქვათ ივენთების ჩატარებას საქართველოში და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში ჩვენ უკვე აქ ვიჯდებით, სადაც განვიხილავთ როგორ მაგრად ჩავატარეთ ეს ყველაფერი. ხო, ამის რესურსები გვაქვს, როგორც ტექნიკური, ასევე ინტელექტუალური და ადამიანური და შესაბამისად შეგვიძლია მოკეთ ამის გაკეთება და კარგია, რომ სათავეს ჩაუდექით ამ ინიციატივას. ფედერაციის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია, ცხადია და იმედია, რომ ბევრი ეს თუ საერთაშორისო შეჯიბრის მასპინძლები ვიქნებით, თუმცა ჯერ ადგილობრივი დავიწყოთ რა. ერთს დავამატებდი, თუ შეიძლება ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის ნაწილში აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ ეს კლუბი იქნება ძალიან დიდი გაერთიანება. მთავარი იდეა იმაში მდგომარეობს, რომ ამ კლუბში არა მარტო ეს იქნება დიდი ოჯახი, მოდი ესე ვთქვათ, რომელშიც არა მარტო ანუ ბაიკერები, ესე ვთქვათ, და მოტომოყვარულები იქნებიან გაერთიანებული, არამედ ჩვენ ვლაპარაკობთ და უკვე პრაქტიკულად წინასწარ არ მინდა ეხა განვან გავაჟღერო, იმიტომ რომ გვექნება პრესკონფერენცია ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენ მეორეს მხრივ ვაერთიანებთ ძალიან დიდ კომპანიებს, ქართულ კომპანიებს, დაწყებული ვთქვათ საწვავის ბიზნესში არსებული კომპანიები, დამთავრებული კაფე რესტორნებით, რომლებიც გვთავაზობენ იმას, რომ ჩვენი კლუბის წევრებისთვის იქნება სპეციალური ფასდაკლებები, სპეციალური ბენეფიტები, სპეციალური ესე ვთქვათ შეთავაზებები და ამით ჩვენ შევძლებთ, რომ ჩვენი კლუბის წევრები და ამ დიდი ოჯახის წევრები, ვინც იქნებიან და ვინც გაერთიანდებიან, მათ ჰქონდეთ ექსკლუზიური, ესე ვთქვათ, ექსკლუზიური შეთავაზებები ისეთი დიდი კომპანიებისგან და ისეთი საშუალო და დაჟე მცირე კომპანიებისგან,
რომლებიც მოდი ესე ვთქვათ, ხელი ხელს მას და ორი ხელი სახესო, ესეთ კაი ქართული ანდაზა არსებობს, ერთმანეთს შეუწყობენ ხელს, იმიტომ რომ დიდი კომპანიისთვის მნიშვნელოვანი არის ტრაფიკის არსებობა და შესაბამისად ჩვენი კლუბის წევრებისთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ კომპანიებში ჰქონდათ მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ ბენეფიტები, რასაც მიიღებენ ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის წევრობით. მადლობა, დიდი მადლობა. საინტერესო საუბრისთვის, წარმატებები და BMG-ც არსებობს იმისთვის, რომ ეს ყველა სიახლე უკვე ჩვენს მკითხველებს და მაყურებლებს მითუმეტეს ჩვენი პარტნიორობის ფარგლებში. მივაწოდოთ მადლობა სერგეი შუღაროვი, კომპანია ტრანსპორტერის დამფუძნებელი და ასევე გენერალური დირექტორი და ტრანსპორტერ ბაიკერს კლუბის დამფუძნებელი და გიორგი ჩიქოვანი, საქართველოს ნაციონალური მოტოსპორტის ფედერაციის პრეზიდენტი იყო. ჩვენთან ერთად